შუადღე მშვიდობისა ეთერშია გადაცემა ახალი შუადღე ტრადიციულად დღეს ურშაბათია და რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად არის ხათუნა ნოელი ასტროლოგი შუადღის ხათო როგორ ხარ კარგად მე ძალიან კარგად ვარ და ძალიან მიხარია ეს ურშაბათი კარგი განწყობით რომ დავიწყეთ ისე მომწონს ეს შენს თავზე რომ ახალი ნამუშევარია არ შემიძლია არ აღნიშნო ავტორს მადლობა რომ სტუდია გაგველამაზამ მე სხვათაშორის რაღაცა განსხვავებულია და ისეთი ეფექტურია ალბათ კადრში ხედავთ თქვენც და დარწმუნებული ვარ თქვენ საოცრად მომწონს არ ვიცი როგორ ჩვენს მაყურებელს მე ძალიან მომწონს თვალს ვერ ვაშორებ მინდეს საინტერესო ნამდვილად დღეს 28 ნოემბერია ორშაბათია რა თქმა უნდა ტრადიციულად ჩვენს ეთერში უკვე დროა იმისთვის რომ ვისაუბროთ რა გველოდება მთელი კვირის განმავლობაში თუმცა მნიშვნელოვანი ფიქრობ როგორც ეთერს მიღმა ვისაუბროთ ესე ხაზ გასმით რომ აღვნიშნოთ ისეთი არაფერი მაგრამ აი ესეთი ძირითადი მოვლენები სხვა პერიოდებში რო სიუხვე გვაქვს ხოლმე რომ აი ეს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ხდება რაღაცაზე ბევრი საუბროა ყურადღების გასამახვილებელი ესეთი არა ჩვეულებრივი სტანდარტული ასპექტებია პლანეტებს შორის და ერთადერთი ყველაზე გამოკვეთილი რაც შეიძლება ეს ითქვას და ხაზი გაესვას ეს არის ნეპტუნის რეტროგრადული ფაზიდან დირექტულ ფაზაზე გადასვლა ეს იქნება უკვე 4 რიცხვში უკვე დეკემბერი იქნება დაწყებული ჯერჯერობით ნოემბერს მომთავრებთ როგორც იცით და ნუ აი 4-ში ველოდებით რომ ნეპტუნი გაასწორებს თავის რეტროგრადულ მოქმედებას მიმართულებას გადა რა თქმა უნდა ისევ დირექტულზე ოღონდაც როგორც წესი პლანეტები ვიდრე შეიცვლიან ხოლმე მიმართულებას თუმცა მათ აქვთ ხოლმე საკმაოდ ისეთი საინტერესო პერიოდი სტაციონარულობას ვეძახით ანუ გაჩერებულები არიან რა თქმა უნდა ისევე როგორც რეტროგრადულობა სტაციონარულობაც ოპტიკური ის არის რა ქვიან ილუზია მაგრამ ეხა თუ უკუსლა მოქმედებს მიუხედავად ოპტიკური ილუზიობისა ისევე მოქმედებს სტაციონარულობაც და რასაკვირველია იწევს რაღაც რაღაცების გაჩერებას სტაგნაციას ანუ ნეპტუნიანური საკითხები 4 რიცხვის ჩათვლით ამ კვირაში იქნება რაღაცნაირად დაპაუზებული და ჩვენ უნდა მოვემზადოთ იმისათვის რომ შეიძლება შემოქმედებითი პროცესები არ მიდიოდეს ისე კარგად დაყოვნდეს რაღაც ხო მაინდამაც თქვა თუ ვიღაცა რაღაც შემოქმედებითი პროექტის ახლა გაშვებას აპირებდა ხო შეიძლება ხელი არ შეეწყოს ან რომც დაიწყოს ისეთი რეზულტატები არ მოიტანოს სამწუხაროდ შემდგომში ამან და ალბათ არ ღირს და ჯობია რომ მომდენო კვირამდე გადაიდოს რომ ვთქვათ რაც მუსიკალური თემატიკა განსაკუთრებით მხატრობა გამოფენები სულიერი რაღაც საკითხები ეზოთერიასთან დაკავშირებული საკითხები ყველაფერი რაღაც გარკვეულ სტაგნაციაში არის მიმდინარე კვირის მანძილზე ერთი პლუსით უნდა ვთქვა რომ სამაგიეროდ ეს არის ძალიან კარგი პერიოდი საკუთარ თავში თვით ჩაღარმავებისათვის თვით გამორკვევისათვის საკუთარი ემოციების ანალიზისათვის განსაკუთრებულად კარგი პერიოდია ვინაიდან და რადგანაც აი ამ დროს გარე პროცესები რომ გაჩერებულია არ გვიშლის ხელს რომ შიგნით ჩავიხედოთ და უფრო მეტი აქცენტები საკუთარ ემოციებზე და საკუთარ შინაგან მდგომარეობაზე დავსვათ ხო და ნუ ვთქვათ შესაბამისად ლოცვები კარგია, მედიტაცია კარგია, სულიერი ნებისმიერი მიმართულებით პრაქტიკები კარგია და ნუ ასევე კარგია წყალთან ურთიერთობა. თუ თქვათ თქვენ სხვადასხვა რიტუალები გაინტერესებთ ხოლმე ჩვენს მაყურებლებს ხშირად გვისვავენ ესეთ კითხვებს ვთქვათ ყველაზე კარგი არის ის რიტუალები ახლა რომლებიც სწორედაც რომ წყალს უკავშირდებიან ასე რომ აი ვთქვათ ნაკურთხი წყლით ყველაფერს თავი დავანებოთ ნაკურთხი წყლით რაღაცების შეზავება თუ საკვების მიღება თუ უბრალოდ გაწმენდა ხო რაღაცების აი ეს იქნება მშვენიერი სხვა უფრო ესეთი რთული რიტუალები რომ არ გავაჟღეროთ ახლა და ალბათ არც არის საჭირო და დანარჩენი რაც ხო და კიდევ რა უნდა ითქვას რომ აი მას მერე უკვე რაც
დირექტულ სვლაზე გადავა ნეპტუნი, ბევრი რაღაცა ისეთი პრობლემა, რაც გასული ხუთი თვის მანძილზე ძალაში იყო, ესენი ნელა-ნელა დაიწყებენ ალაგებას იმასთან ერთად, რამდენადაც ესე იგი ნეპტუნი მოუჩქარებს უკვე თავის ტემპს და აკრებს სიჩქარეს. და რას გულისხმობ? როცა ნეპტუნი არის ხოლმე უკუსვლითი და ის განკარგავს ემოციებს, ადამიანების ემოციები თავის შიგნით უფრო არის მიმართული და თუ ვინმე ებრალება, თანაგრძნობა, სიბრალული, ქველმოქმედების თემატიკა, ესენი უფრო საკუთარი თავის კენ არის ხოლმე მიმართული, აქედან გამომდინარე ადამიანები ეგოისტები ხდებიან. და თუ ვინმე ეცოდება და თუ ვინმესთვის ითხოვენ დახმარებას, ძირითადად თავიანთ თავის. რა თქმა უნდა, გამონაკლისები არსებობს, თუ თქვენი ნეპტუნი რეტროგრადული ყავთ, ის პერიოდი გაცილებით უფრო ხელსაყრელი იქნებოდა ივნისიდან აი აქ ამბამდე თქვენთვის და რასაკვირველია, შეიძლება დირექტულ ნეპტუნზე ბევრად უფრო გაგირთულდეთ, თუნდაც ქველმოქმედების გაწევა ადამიანებისთვის იმდენად აღარ იყოს თქვენთვის ეს საინტერესო თემა. ადამიანებისთვის, ცხოველებისთვის, ნებისმიერ მიმართულებით. ასევე შემოქმედებითი პროექტებიც, ხო, ახლა უფრო გარეთ გასატანი ხდებოდა ეს ხუთი თვე, ვთქვათ, უფრო იყო ის პერიოდი, სადაც ვთქვათ, ადამიანი ფიქრობდა როგორ გააკეთოს რა, დაგეგმოს როგორ, განავრცოს რაღაცეები და აი ახლა უკვე 4 დეკემბრიდან ეს ყველაფერი იქნება ძალიან კარგი და უფრო ხელშეწყობა იქნება სამყაროს მხრიდანაც, რომ ჩვენ ეს ყველაფერი განვახორციელოთ. კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, როდესაც ნეპტუნი არის უკუსვლითი, ჩვენს გარშემო ადამიანები გულცივები გვეჩვენებიან გასაგები მიზეზების გამო უკვე, რაც ვისაუბრეთ, სამყაროც ბევრად უფრო ქაოსურია, ბევრად უფრო შეუბრალებელი და უფრო სასტიკი. ახლა მეგობრებო, ლომობიერების თემები უფრო წინ წამოიწევს საბედნიეროდ და შეიძლება რომ აი ეს ვთქვათ ომის საკითხებთან მიმართებაშიც გარკვეულ წილად აისახოს, თუმცა ღამე ჯერჯერობით ნამდვილად სამწუხაროდ ვერ ველოდები, რომ ეს დასასრულს უახლოვდებოდეს ეს პროცესი, არ არის ამისი მოლოდინი, ნამდვილად ძალიან ჩუდია, მაგრამ არა. ხო, რეალობაა. დანარჩენ ასპექტებს რაც შეეხება, ხო? არის ჰარმონიული ასპექტებიც, არის დისჰარმონიული ასპექტები, ძირითადად მონაწილეობენ ამ ასპექტებში ზოდიაქოს ნიშნებში განლაგებული პლანეტები, რომლებიც ხვდებიან ყუპების ნიშანში, მერწყულის ნიშანში, მშვილდოსნის ნიშანში, მერწყულის ნიშანში, ასევე მშვილდოსანში დადებითი ასპექტებით სიჭიმება მშვილდოსანსა და მერწყულს შორის და მშვილდოსანსა და თევზებს შორის ნეგატიურიც არის. Ну, გვაქვს აი ესეთი არა გვაროვანი კვირა ნეგატიური ასპექტებით და ჰარმონიულით თანაბრად არის და აქ მონაწილეობას იღებენ ძირითადად პირადი პლანეტები, ამიტომ ეს საკმაოდ ინდივიდუალური ზოგადი ფონი აქ მაინდამაინც ისეთი არ იქმნება. განსხვავებით მარსისა და სატურნის ჰარმონიული ასპექტისაგან, აი ეს არის მხოლოდ ისეთი, რომელიც შეიძლება რომ ხაზგასმით გამოიყოს, კვირის დასაწყისში აქცენტირებულია განსაკუთრებით დღეს და ხვალ. შემდეგ უკვე მიდის კლებაზე, დაშლაზე და ისეთი რეზულტატები, როგორიც დღეს და ხვალ შეიძლება მოიტანოს, არ ექნება. და რას იძლევა? მარსი არის ჩვენი ინდივიდუალიზმი, ჩვენი აქტიურობა, კუნთიც მარსია და სატურნი არის პრინციპების სტრუქტურა, რაღაც ისეთი, რასაც ფორმა აქვს, მტკიცერ, საყრდენი. ანუ ჩვენი მოქმედებები ეხლა შეიძლება იყოს ძალიან რეზულტატიური, განსაკუთრებით თუ ინიციატივებს ვიჩენთ რაღაცა საკითხებში და ვინაიდან მარსი ტყუპებში მოძრაობს, მართალია რეტროგრადულია, მაგრამ მაინც მარსია და შეგვიძლია რომ სიტყვის ძალა გამოვიყენოთ
გამოვიყენოთ ტყუპები, სიტყვა, კომუნიკაცია, საუბრები, ინფორმაციული თემები რაღაცა, რომელიც შეიძლება ძალიან კარგ შედეგებს, იმიტომ სატურნი გრძელვადიანი შედეგებია ხოლმე, როცა ჰარმონიულ ასპექტებს ამყარებს. Ну, რაღაცა გრძელვადიან შედეგებს და რაღაცა აქტიობები განვახორციელოთ, რომელიც საკმაოდ კარგი და შედეგიანი იქნება. Ну, Марс ასევე აქვს მერკურისთან ოპოზიცია, სამწუხაროდ ეს დაძაბული ასპექტი გვაქვს ამ კვირის მანძილზე. მშვილდოსნებისა და მერწყულებისათვის არის ეს ოპოზიცია ცოტა საფრთხილო, ვინაიდან მათ რაღაცის დათმობა რაღაცის ხარჯზე შეიძლება მოგვიწიოს მერწყულებსაც და მშვილდოსნებსაც და ესე უკაცრავ ტყუპებს და მშვილდოსნებს მეწყულები არაფერშუაში არ არის ბოდიშ მოვიხდი მშვილდოსნებს და ტყუპებს შეიძლება მოუწოდ რაღაცის დათმობაზე წასვლა რაღაც არჩევანის გაკეთება კონკრეტულად რა არჩევანი ჯობია რომ გააკეთოთ რაღაცა უნდა მათი თვითონ ინდივიდუალურ დონეზე გადასაწყვეტია და პირად რუკა ყველა თქვენი გაქვთ და ზეპირად ნამდვილად ვერ გეტყვით თქვენ რა ჯობია რომ დათმობდა ხო და ჰარმონიული ასპექტი გვაქვს ასევე მერკურსა და სატურნ შორის აქ უკვე მშვილდოსნებს და მერწყულებს პირიქით ბედმა გაუღიმათ რომ აი ესეთი შესაძლებლობა მიეცემათ იმიტომ რომ აქაც ჩვენ შეგვიძლია რომ აი სიტყვის ძალით რაღაცა გავაკეთოთ და ხანგრძლივ ასპექტებზე გქონდეს ხანგრძლივ პერსპექტივაზე გქონდეს გათვლა ეს შეიძლება იყოს რაღაცა ვთქვათ დავწეროთ რაღაცა პროექტი დავემხანაგოთ რაღაც საინტერესო ადამიანებს მნიშვნელოვანი ადამიანები შეიძლება შემოვიდნენ ამ პერიოდში ჩვენ ცხოვრებაში რომელიც შემდგომში ჩვენი საყრდენი იქნებიან ეგ პარტნიორულ ურთიერთობაზე კი არა მაქვს მაინდამაინც აქცენტი პარტნიორობა შეიძლება საქმიანიც იყოს ხო აი ამ კუთხით უფრო ალბათ რაღაც შეიძლება დოკუმენტაციის მოგვარება იყოს გამოსადეგი თქვენთვის ამ პერიოდში რომ წახვიდეთ და ვთქვათ რაღაც საბუთები მოაგვაროთ გააფორმოთ რაღაცა საინტერესო შეთანხმებამდე შეიძლება ხო კი არის პრობლემატურიც, არის ნეგატიურიც და კიდევ ერთი პრობლემატური ასპექტი გვაქვს მერკურისა და ნეპტუნის კვადრატი, რომელიც მშვილდოსნებს და თევზებს ეხება, თევზები ყურადღებით. ხო, რომ არ შეგეშალოთ, არ გამოგრჩეთ რაღაცა წვრილმანი დეტალი, რომელმაც შეიძლება ხელი შეშლა გამოიწვიოს, გაბუნდოვნება იცის ხოლმე ნეპტუნმა მერკურისთან დაკავშირებით, რაღაც საბუთებთან, რაღაც წერილებთან, რაღაც სიტყვის თქმასთან კავშირებს რომ ესე ვთქვი ისე გაიგო ან მე ვერ გავიგე თვითონ ამიტომ გადაამოწმეთ ხოლმე კიდევ ერთხელ და თუ საჭიროა ორჯერაც ინფორმაცია ვიდრე რაღაცას ნაბიჯს გადადგავდეთ ან რამეს იტყოდეთ აი ეს არის სულ პრინციპში რომ ვთქვათ რომ ბევრი კი შეიძლება ითქვას რომ მთელი 4 ასპექტი გვაქვს ცის კამარაზე მაგრამ აი ესეთი რაღაცა ძალიან ძირფესვიანი და მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელი მარტო ნეპტუნის შემოტრიალება არის და თუმცა საინტერესო ალბათ აქ ის არის რომ მაინც ახალი წელი მოდის, ახალი წელი იწყება და ადამიანები ყოველთვის ამისთვის ემზადებიან საკმაოდ დიდი ხნით ადრე და მე მომწონს ის ფაქტი რომ 4 დეკემბრამდე როგორც თქვენ აღნიშნეთ ხათო საკმაოდ საინტერესო პერიოდია იმისთვის რომ საკუთარი პიროვნება უფრო კიდევ უფრო მეტად აღმოაჩინონ და გაიცნონ ადამიანები ხო და იმ სურვილების ჩაფიქრების თემაში ხო აი ახლა შეიძლება უკვე რომ აი ამ 4 დეკემბრამდე ჩამოვყალიბდეთ რა გვინდა რა დავაშავეთ რა გამოვასწოროთ ახალ წელს უკვე რომ გარკვეული სია გქონდეს რომ აი რას ვახორციელებ რას ნატრობ რას გეგმავ რა მინდა ვინ ვარ საით მივემართები ეს ყველაფერი შეიძლება რომ ზუსტად აი ამ კვირაში უკვე ჩვენს გონებაში ჩამოყალიბდეს და თუნდაც სია ჩამოინწეროს ამაზე საწარო და მე მგონია რომ საუკეთესო პერიოდია სწორედ იმისთვის რომ აი ესე როგორც ჩვენ ემზადებით თითქმის მთელი წლის მანძილზე იმისთვის რომ ახალი წელი ახალი წლიდან ახალი პერიოდით დავიწყოთ ჩავიხედოთ პირად რუკაში ვნახოთ ბატონო რას გმზადებს ვარსკვლავები და რაღაც შევცვალოთ დავგეგმოთ ჩვენს ცხოვრებაში ისე რა მოდი აი ცოტათი
ფარდას კუთხე აუწიო და თქვა მომდევნო წელი ცოტა უფრო უკეთესი იქნება ვიდრე ეს. ვენერა კარგია, 12-ვე ნიშნის ხრის. ხა 12-ვე ნიშნებად. თევზებისთვის იმედია იქნება, მე მაინც ესე რაღაცა დადებითად ვიქნები და მომდევნო წელი ცოტათი ხა ძალიან არა, მაგრამ ცოტათი უფრო უკეთესი იქნება ვიდრე. არა და ამბობენ რომ როგორც კურდღელი არის ცოტა ისეთი ძვიერი, რაღაცნაირი. იცი რა, მე აი კურდღელი ვებხვი ისინი რა ქვია ღორი და ძაღლი, ეს არის აღმოსავლური ტრადიცია, ჩინური, იაპონური, კი ბატონო, მე უფრო დასავლური ასტროლოგიის მიმდევარი ვარ, მოგეხსენებათ, ჩემთვის ის ცოტათი მართლა ჩინურია. ხო, აღარ ვიჭრები იმ, ну, სანამ ბავშვი ვიყავი, ახალგაზრდა ვიყავი, ისიც მაინტერესებდა, ისიც მაინტერესებდა, მაგრამ რაღაც გარკვეულ ეტაპზე ხვდები, როდესაც პროფესიონალური იმითი ეკიდები რაღაცა საქმეს, რომ უნდა ამოირჩიო შენი ნიშა, შენი სფერო, შენი კუთხე და იქ იყო ძლიერი და არა რომ ყველაფერს რომ ბოდიში და მოედები ადამიანი, მე დილეტანტი ხარ იმაშიც და ამაშიც. რაღაცა უნდა. საინტერესოა იმიტომ რომ მახსოვს ესეთი ერთი ფაქტი ძალიან დამამშვიდია ხოლმე, რომ იყო ერთი წელი, როდესაც აი ეს სიმბოლო ვერ შევიძინე და ამის გამო თითქოს ძალიან ვთარდობდი, რომ ეს წელი არ იქნებოდა ჩემთვის განსაკუთრებით კარგი და ან ფლადაც ეს ასეც არ ყოფილა. არა, იცი რა, არის სიმბოლოები და გარკვეული რაღაცა ნივთები თუ ესენი, რა თქმა უნდა, გვეხმარებიან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გვეხმარებიან უფრო ფსიქოლოგიურად, ფსიქოლოგიურად და დანაშაულის არ არის, ამიტომ. არა, ნამდვილად არის. წინ ძალიან საინტერესო პერიოდი გველოდება, როგორც მე მივხვდი. ამ ყოველფერზე ვისაუბრებთ იქნება ამ დროს, მაგრამ ჩამოწერეთ და მოემზადეთ სურვილები, ეს ძალიან კარგია. საკუთარი თავის აღმოჩენა კიდე უფრო თავის ბოლომდე ვერასოდეს ვერ გავიგებთ. ანუ ბოლომდე შეცნობა ალბათ ძალიან ძნელია და ამაზე პრეტენზია ალბათ ძალიან ცოტა ადამიანს შეიძლება რომ კონდეს რომ მან თავიდან ბოლომდე საკუთარ თავს შეიცნო, იმიტომ რომ ისეთ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდე ერთხელაც რომელიც არასდროს არ გქონია და ისეთი რამ გააკეთო, რასაც ვერ წარმოიდგენდი რომ მოდეს მე გააკეთებდი. ყველას გვაქვს რაღაც ისეთი მომენტი, როცა ესეთი გამოცდის წინაშე დამდგარვართ და ჩვენი თავის გაგვიოცებია ზოგჯერ ჩუდი ხრით და ზოგჯერ სპირიქით გაგხარებია, რომ აუ ესეც შემძლებია და რა კარგია და რა ყოჩახმე. მე გისურვებთ რომ ყველას ჰქონდეთ ესეთი მომენტი, რომ გაგიხარდეთ და სასიამოვნოდ გაგიკვირდეთ თქვენი საკუთარი თავის. ცხოვრება ძალიან საინტერესოა, გეთანხმობთ და იყავით აღმოჩენებში მუდმივად. ესეთი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი, ფიქრობ ძალიან საინტერესო იმისთვის, რომ საკუთარ თავს დაუთმოთ მეტი დრო. შემდეგ ორ შაბათიდან იმედია უფრო მეტად ესეთი დადებითი სიახლებით წარვსდგებით ტელემაყურებლის წინაშე და ბევრი ამბებით, რომ გავახაროთ და შევამზადოთ ჩვენი მაყურებელი. არ გადაერთოთ. უღრმესი მადლობა ხათო. არ გადაერთოთ, იყავით ჩვენთან ერთად ტრადიციულად, რა თქმა უნდა, ცისნა მე ქარაულთან ერთად დაგიბრუნდებით გადაცემის მეორე ნაწილში. დროებით.